მოგესალმებით, მე ჟურნალისტი თამნო უჩიძე ვარ და ეთერშია სამხრეთის კარიბჭეს ყოველკვირეული გადაცემა კვირის აქცენტი. დღეს ჩვენ ადიგენის მუნიციპალიტეტში წინასაარჩევნო გარემოსა და განწყობებზე ვისაუბრებთ. ჩვენი გადაცემის სტუმარია ადიგენში ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი გელა სარაშვილი. მოგესალმებით, ბატონო გელა, დიდი მადლობა, რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. სულ ადიგენის მუნიციპალიტეტში სამი პოლიტიკური პარტიაა წარმოდგენილი: ევროპული საქართველო, ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და ქართული ოცნება. დღეს გადაცემაში მონაწილეობის მიღება ერთიანი ნაციონალური მოძრაობისა და ქართული ოცნების წარმომადგენლებს სხვადასხვა მიზეზით უარი გვითხრეს, ამიტომ მუნიციპალიტეტში არსებულ საარჩევნო გარემოს შესახებ ვისაუბრებთ მხოლოდ ევროპული საქართველოს წარმომადგენელთან, გელა სარაშვილთან. ერთად, ბატონო გელა, თქვენი პრეზიდენტობის კანდიდატი დავით ბაქრაძე არაერთხელ იყო ადიგენის მუნიციპალიტეტში, როგორც დაბაში, ასევე სოფლებში შეხვდა იგი მოსახლეობას, თუმცა ვიცით, რომ თქვენ წაგრძელებთ წინასაარჩევნო შეხვედრებს. რა ეტაპზეა თქვენი წინასაარჩევნო კამპანია მუნიციპალიტეტში? მიესალმებით თქვენს მსმენელებს, მაყურებელს, მადლობა მოწვევისათვის. დღესათვის ჩვენი შეხვედრები გრძელდება მოსახლეობასთან, როგორც ინდივიდუალურად კარდაკარ, ასე ვთქვია, დავდივართ, ასევე სოფლის საერთო მაცხოვრებლებთან ერთად საერთო მიმოხილვას ვეწევით. რამდენად გამოდის ხალხი თქვენთან შეხვედრებზე, ბატონო გელა? ზოგადად არის ხოლმე ტენდენცია, რომ მაინც ერიდებიან ოპოზიციური პარტიების წარმომადგენლებთან საჯაროდ გამოჩენას, შეხვედრას, მოსმენას და ასე შემდეგ. რა ხდება ამ თვალსაზრისით ადიგენში? დღემდის მხედველობაში, მაგრამ რამდენიმე დღე სანამ არ გააქტიურდა ოცნების წარმომადგენლები და გეზოთ რაიონის გამგებობა, მანამდე საშიშროება თითქოს მიჩუმატებული იყო და გამოდიოდა ხალხი და არავისი არ ეშინოდა, ასე ვთქვათ. მაგრამ როგორც კი გააქტიურდნენ, უკვე ჩამოაყალიბეს თავიანთი ნაცადი მეთოდებით, გაფრთხილებულია ხალხი, უკვე ჩამოთვლილია, ვინ ვის უნდა უთხრას, ვინ ვისით უნდა შეაშინონ, ვინ როგორ უნდა მოიქცეს, ვინ რა უნდა თქვას, სად უნდა დაიმალოს, ან როდის უნდა გამოჩნდეს. ამის შემდეგ უკვე ცოტა შენელდა ხალხი, ანუ რას გულისხმობთ, ანუ ზეწოლას ახდენენ ადგილობრივებზე, რა ფორმით, ბატონო გელა? როგორც მთელ საქართველოში, მე ასე მგონია, ასე ჩვენ რაიონშიც, აი ორი წლის წინანდელი მეთოდი ცოტა უფრო დახვეწეს და უფრო გარედან შენიღბულია უკვე ისე, რომ თომ არაფერი არ ხდება და ნორმალურად მიდის. სინამდვილეში ყველას თავისი ფუნქცია ავალია სამსახურებში, ვინც მუშაობს, ის საბავშვო ბაღია, სკოლა არის, მასწავლებელია თუ ვინ არის, ყველას თავისი დავალება აქვს. ვინ აძლევს ამ დავალებას, ბატონო გელა? დამგებობა, მაგას ორი აზრი არ არის და არც ჭირდება, იმიტომ იქ არის სპეციალური ჩამოყალიბებული შტაბი აქვთ, რომელიც ხელმძღვანელობს ამ მითითებებს და უშუალოდ გამგებლობა და მოადგილე და გამგებლები არიან, გამგებელი და მოადგილეები არიან ამის კურატორები. ასე ვთქვათ, პირველ არჩევნების დროს, აი ჟარჟან წინ, ცოტა უფრო მძაფრად იყო იმ დონეზე, რომ აი რამდენად გაამართლებდა ეს მეთოდი, ცოტა საცდელი იყო. ჟარჟან უკვე დახვეწილი, დალაგებულად ყველაფერი თავის ადგილზე, წყნარად, ერთი შეხედვით მშვიდად, აი არ გარემოში მიმდინარეობს. საუბრობენ ადამიანები ზეწოლის შესახებ, იმიტომ რომ ჩვენ მაგალითად ადიგენის ხუთი სოფელი შემოვიარეთ გასულ კვირას. გვაინტერესებდა რა განწყობები იყო ზეწოლა თუ ხორციელდებოდა ადამიანებზე და მინდა გითხრათ, რომ ამაზე ღიად არ საუბრობენ ისინი. რა თქმა უნდა, ვერ იტყვიან ვერაფერს, იმიტომ რომ თქვენთან თუ საუბრობენ, რას ამბობენ? ერთო შემთხვევაში 10-დან 9 ჩვეულებრივად ამბობს, ხო იცი რა დღეში ჩამაგდებენ და რა ვქნა. აი ეს არის პირდაპირ რა თქვამი და გეუბნებით, რომ 10-დან 9 კაცი მაგას იტყვის, რომ აი რა ვქნა. ყოველ შემთხვევაში უნდა რომ რაღაცა თქვას. დიახ, მაგრამ საარჩევნო ყუთთან ბუნებრივია ყველა მარტო რჩება და კაბინაში მარტო, იმიტომ გეუბნებით, რომ დაამხეც ეს და ლამაზად დახვეწილია ეს მანერები უკვე. საჭირო გაფრთხილებულია კაცი, პიროვნება, რომელიც ცოტა საეჭოს წარმოადგენს მათთვის, ერთგულების არ გამოირჩევა და რო არ გადახაროს სასწორი სხვა ოპოზიციურ პარტიებისკენ, გაფრთხილებულია, შემოხაზავ, არ დაკეცავ, არ ჩადებ და მიიტან ყუთთან ზის პიროვნება, რომელსაც უნდა აჩვენოს რა არის შემოხაზავ. ყუთთან ვინ დაждდება, ვინ იცის ეს წინასწარ, ბატონო გელა? ეხლა ეს უბნებზე ხომ ხდება ეს ყველაფერი? ეს ჩვეულებრივი ამბავია, იქ კომისიებზე მე ვიცი რა ხდება და როგორ ხდება და ყველგან ისე ჩამოყალიბდა და დაალაგდა ეს კომისიის წევრები, ნუ არის ჩვენი წარმომადგენელი და ალბათ ზედამხედველი ერთი მეყოლება და უშუალოდ ერთი წარმომადგენელია, ერთი იქნება ერთი წევრი და მეორე წარმომადგენელი. დიახ,
ну ამორიკაციდან რო არ შეხვდება ფაქტია ახლა ეგრე ეგრე ანუ ეს ყველაფერი წინასწარ გათვლილია უბრალოდ ჩვენ ამას ამის კმაგიდან გათვლილი დაალაგებული და წინასწარ ყველაფერი იციან ანუ იმის თქმა მინდა რომ ახლა ვერ ვიტყვით რო არის განგაში და აბა გამიშვით ამაკავე ერთი შეხედვით მინდა გითხრათ რომ არა მხოლოდ ადიგენში ზოგადად რეგიონში შვიდ ვითარებაში მიმდინარეობს არჩევნო გარემო მე ვგულისხმობ იმ ფაქტებს რომლებიც ჩვენ გვაქვს გაშუქებული ანუ თუ იყო რაიმე დარღვევა რა საჩივრებია წარდგენილი შესაბამის ორგანოებში და ასე შემდეგ რა ხდება შიგნით ანუ როგორია ხალხის განწყობა ბატონო გელა ხალხის განწყობა მე მოგახსენებ რომ ჩვენ ცოტა უფრო ადრე დავიწყეთ მოძრაობა ხალხთან ევროპულ საქართველოს და კარგი და საუკეთესო მდგომარეობა ხალხთან მიმართებაში რო ვთქვა იმიტომ რომ ბაქრაძე არის გაწონასწორებული ძალიან გაწონასწორებული პიროვნება რომელსაც არც ერთ გამოსვლაში ვინმეზე რამე არ მიუთითებია რაიმე ისეთი არ უთქვამს ხალხს მოწონს. იქ რაღაცა პენსიების თემა არის, რომელიცაც ჯერად და სწამთ და ყველა ავტორიტეტია ხალხისთვის, ასე ვთქვათ. უფრო მეტი რეიტინგი აქვს. თქმაც არ სჭირდებათ, არის კატეგორია ადამიანები, რას ლაპარაკობ ჩემი ფანია, ბაქრაძეს უჭერთ ხარს და ასე შემდეგ. მაგრამ ნუ ახლა უკვე როგორც აღნიშნე რომ ოცნებამ წამოიწია წინა პლანზე და უკვე დაშინების მეთოდი და რაღაც ეს უკვე რო ჩანს რომ ხალხს მაინც მორიდებისკენ აქამდე არ ეგონათ რომ ოცნების წარმომადგენლები აშკარად დაუჭერდნენ ხარს და სალომე ზურაბიშვილზე მაინამაინც არ ქონდა ეხლა მოსახლეობა განწყობილი არის პირიქით აგრესიულად ასე ვთქვათ შეიძლება ითქვას ზურაბიშვილის მიმართ ბატონო გელა რა გაძლევთ ამის თქმის საფუძველს ისინი თქვენთან საუბრობენ ამაზე თქვენი დაკვირვების შედეგად ჩანს ეს მოსახლეობასთან ურთიერთობა ხომ აქვს და ეხლა მე საკმაოდ ცნობადი ვარ და ყველა გულგახსნილად და ჩვეულებრივად მესაუბრება თუ რამე მაინტერესებს ისეთ თემაზე და ახლა ზოგადი თემაა და არჩევნებთან სანამ მოვიდა ჯერ სანამ კანდიდატის დასახელებაზე იყო მანამდე ქონდა უკვე ისეთი მიდგომა რომ ეს ვისასახელებდა და ერთ თუ მოვიდა და რა გეშველება და რატომ ახლა რატომ თელ საქართველოში გაიძახიან რომ ეს ხალი გამოირჩევა განსაკუთრებული ლოგიკურად მსჯელობს განსაკუთრებულად გასაკუთრებული გამომეტყველება აქვს ისეთი რაღაცა სიტყვის და ისეთ რამეს ამობს რომ მოსმენაც აღარ უნდა ხალხს ასე ვთქვათ რა. ა ბატონო გელა, თქვენ ცხოვრობთ სოფელ უდეში, ეს არის ვანო მერაბიშვილის მშობლიური სოფელი. ეს არის სოფელი, სადაც წლების წინ და წლების განმავლობაში ერთიან ნაციონალურ მოძრაობას უჭერდნენ მხარს აქტიურად. მას შემდეგ რაც გაიყო ერთიანი ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო დადგა სხვა ხაზზე, სხვა მიმართულება აქვს მას. როგორ ფიქრობთ, თუ აი კონკრეტულად თქვენს სოფელში, უდეში, თქვენი კანდიდატის დავით ბაქრაძის კონკურენტი, რომელი პრეზიდენტობის კანდიდატია? თუ არ ჩავთვლით, რომ სალომე ზურაბიშვილის კანდიდატი უნდა გაიყვანონ და აუცილებლად უნდა მოხდეს როგორც თავადაც ამას მე უკვე პრეზიდენტი ვარო ქალი ლაპარაკობს. მაგას თუ არ ჩავთვლით, მთავარი მეუწინააღმდეგე რა თქმა უნდა ნაციონალური მოძრაობის კანდიდატი გრიგოლ ვაშაძე და ბაქრაძე არიან, მაგრამ კიდე გავიმეორებ, რომ ბაქრაძეს აი რაღაც სხვანაირი ხიბლი აქვს ხალხი გარკვეული დადებითი ემოციებით არის განსაკუთრებით. ადიგენის ჭრილში რომ განვა ზოგადად ეს შეკითხვა ადიგენში როგორ არის მთლიანად მუნიციპალიტეტში? როგორ ფიქრობთ, აქაც მთავარი კონკურენტები ბაქრაძე და ვაშაძე არიან? თუ ფიქრობთ, რომ ვთავშოთ ზურაბიშვილი ან სხვა რომელიმე კანდიდატი? არა, მე ვფიქრობ ვაშაძე და ბაქრაძე დარჩება თუ იქნება მეორე ტური და მე მგონია ეჭვიც არ მეპარება რომ იქნება. მაგრამ რამდენად დიდ კონკურენციას გაუწევს ვაშაძე ბაქრაძეს, როგორ ფიქრობთ თქვენ ადიგენში? აი ცოტა უკვე ისეთი თემაა, ეგრო ვიცოდე, უკვე აქამდე ცოტა. არა, მოლოდინი როგორი გაქვთ? ბუნებრივია ჩვენ თქვენი წინასწარ. მოლოდინი მე მაქვს მოლოდინი, უფრო ბაქრაძემ უნდა შეიძლება 1%-ით, 90%-ით, მაგრამ ბაქრაძემ უნდა გადაწუნოს, იმიტომ რომ მოსახლეობაში არის კიდე გაგემეორებ თუ ძალიან დადებითი პიროვნებაა და აქვს ისეთი
მიდგომა ამ პიროვნებისკენ, რომ აი არც უნდა თქმა რა, შეხვდები. ეხლა თქვენ გადაცემის დასაწყისშივე აღნიშნეთ, რომ სახელისუფლებო, უბრალოდ საბიუჯეტო სამსახურის წარმომადგენლებს აქვთ დავალებები მიცემული, როგორც თქვენ თქვით, და ისინი მათ იციან რა უნდა გააკეთონ წინა საარჩევნოთ. რა შეგიძლიათ თქვათ, რამდენად ცდილობს ადიგენში ადგილობრივი თვითმართველობა ადმინისტრაციული რესურსის გამოყენებას და თუ დაგიფიქსირებიათ თქვენ ფაქტი რაიმე? რა შეიძლება დაფიქსირებას ჯერ ახლა, ну, ац მიფიქრია, იმიტომ რომ ამ ეტაპად დღემდის არ ყოფილა ესეთი რაღაცა საგანგაშო მდგომარეობა, აზრი რო კონდეს რაღაცის დაფიქსირებას. Ну, არის ეს ყველგან ხდება. რატომ დააფიქსირებთ? შეიტან ცალკო კომისიაში იმის ჯელებენ ამის შესახებ და შესაბამისი წყობები განიხილავენ, ისე როგორც წესია და მსვლელობა მიეცემა საქმეს. როგორც წესია, არაფერს არ განიხილავენ, როგორც წესია რა. მე ეს პირველი არ არის ჩემი, მე წლების განმავლობაში მუშაობდი პოლიციაში და ვიცი როგორ უნდა განიხილონ, რა განიხილონ კანონის, მაგრამ დღეისათვის ამ ქვეყანაში არ არსებობს, ვერ მიაღწევს სამართალს, თუ კეთილინება იქიდან არ არის და რა უნდა დაწერო ახლა ვიღაცამ სურათები ჩამოხია და დაუღოთ დიო იმ პატარას, ვინც გამოაგზავნა დაუშვათ ოცნების შტაბის უფროსმა დაავალა, რომ გაიარეთ და ყველა სურათები დაახიეთ. ახლა იმას რა უნდა უკანა? აი ეს დარღვევებია ჯერჯერობით, სხვა რამე ისეთი არ შეიმჩნევა, მაგრამ მინდოდა მეთქვა ასეთი რამე და ცოტა უფრო ალბათ შეიძლება რა, რომ იყოს უფრო მოწესრიგებულად ეს საკითხიც, მაგრამ ჯერ არ არის მისული ეს. რას გულისხმობთ, რა საკითხის მოწესრიგებაზე? სურათების გამოკვრას, ახლა ერთი მეორეს ჩამოხებს იმას თავისას გაკროს. თავშეყრის ადგილებზე ხო შეიძლება მოეწყოს ერთი პატარა ბანერი, სადაც ყველას ექნება. ხომ არის გამოყოფილი ადიგენშიც, ისე როგორც ყველა სხვა მუნიციპალიტეტში ბატონგელა ადგილები. და სიტყვაზე გავაკეთე ბაქრაძეს სურათები. დილას ჩამოვილი, ჩამოხეულია არის ვაჟაძეს სურათები. და რატომ იქ არ არის ადგილი, რომ სხვა კანდიდატის პლაკატებიც გაიკრას? ბატონგელა ზოგი ღობეზე აკეთებს ამ სურათებს, ზოგი ჭიშკარზე, ზოგი სად. აი მაგას ვამბობ, რომ უნდა იყოს სადღაც თავშეყრის ადგილებში, თუნდაც ავტობუსის გაჩერებაზე, სადაც შეიძლება მოძრაობა სადაც დიდია, იქ გამოეკრას ყველა სურათი იყოს რა, რას უშლის. ერთი ბანერი იყოს და ყველა თავისი წარმომადგენლის. ხო, 100 წარმომადგენელი არ ყოფდა, 3 კაცის სურათი და ეტევა მე მგონია. ასეთი აღარ ჩამოხევს და იქნება რა და ნორმალური. რომელი კანდიდატის პლაკატებს ხევენ ყველაზე ხშირად ბატონგელა ადიგენში? ვერ გაიგებს უყველას თანაბრად. ოღონდ ვინ არიან ის ადამიანები, ვინც ხევენ? ზოგი პატარა ბავშვებია ავალებენ. მე რამე მიზანი რა არის ამ დავალების, რომ რა? რა, რომ ეს სურათი არ უნდა იყოს და მე მეიტანო და უშოთ გააკრან სალომე ზურავეშვილის სურათი. ეს რას უშლის? ან რა, ეხლა სულ არ ნერვიულობ მე, თუ ჩამოხიეს ერთი რამოდენიმე სურათი ბაგრაძის, გავიტან გავაკრა, არ გვეზარება ჩვენ გვაქვს ის სურათიც გვაქვს და საშუალებებიც რომ გავაკრათ, მაგრამ თვითონ მე გული მწყდება, რომ ვერ მივიდა იქამდე მოსახლეობაში, თუნდაც იმ შტაბის წევრებზე, ვინც არის და ვინც ავალებს ამას. იფიცებიან მე, მე აქ ახლა შეხება და სოფლელები ვარ და მივდივარ და ვეუბნები რატო აკეთებთ ამას. აუ არა და ვინქნა არ ვიცი და ალბათ იმანქნა, ალბათ იმანქნა, ეს როგორ შეიძლება, რა ვიცი. სხვა ვინმე რო არის ამ სექტორში. აა ბატონგელა, წელს წინა საარჩევნო გარემო გამოირჩევა იმით, რომ არჩევნებამდე რამდენიმე კვირით ადრე არ გახსნილა ოპოზიციური პარტიების შტაბები რეგიონში. ბუნებრივია, გულისხმობ ამ შემთხვევაში ოპოზიციურ პარტიებში ყველა იმ პარტიას, რომელიც არ არის ნაციონალური მოძრაობა და ევროპული საქართველო, დიახ, ყველა სხვა პარტიას. ზოგადად არჩევნებამდე რამდენიმე დღით ან კვირით ადრე იხსნება ხოლმე სხვადასხვა ოპოზიციური პარტიების შტაბები, თუმცა წელს ასე არ ხდება. აღსანიშნავია ის ფაქტით, რომ წელს გარდა ამ სამი პრეზიდენტობის კანდიდატისა, ევროპული საქართველოს ქართული ოცნების მხარდაჭერელი კანდიდატი სალომე ზურაბიშვილი და გრიგოლ ვაშაძე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის შეხვედრებს არ გაუმართავთ რეგიონში. როგორ ფიქრობთ თქვენ ამას, რითი ხსნით? არ სჭირდებათ რეგიონიდან ხმები, არ აქვთ ამისი რესურსი, თუ რასთან გვაქვს საქმე? მე მგონი პირველი და ალბათ გადამწყვეტი მნიშვნელობა ექნება იმას, რომ არის ეს ორი ვაშაძე და ბაქრაძე არის ისეთი ადამიანები, რომლებთანაც ახლა ვერ ჩამოვა და ვიღაცა ისეთი პარტია არის, რომ გვარი სახელიც რო არ გამიგონია ადამიანისა, ის ვერ ჩამოვა და ვერ გამართავს. ანუ რეიტინგი არ აქვს და აზრი არ აქვს მაგაციანოს და მაშინ რასაც რა აზრი აქვს, რომ დააყენეს კანდიდატად? რა აზრი აქვს და ნუ კანდიდატი კანდიდატისთვის ალბათ და ისტორიას ჩაეწერება შვილიშვილებს ეთქოს, რომ მე დიახ, თუმცა ხა დათო უსუფა, დავით უსუფა შვილი მაგალითად, ჩალვა ნათელაშვილი, ანუ არიან ბუნებრივია სხვა ცნობადი სახეები, რომლებიც არიან პრეზიდენტობის კანდიდატები
და აქვთ გარკვეული შანსები. საკმაოდ ჭკვიანი კაცია და ხვდება რომ აზრი არა აქვს ალბათ და იმიტომ არ ჩამოვიდა. რატომ არ აქვს აზრი როგორ ფიქრობთ თქვენ? ანუ იმიტომ რომ ესენი უფრო ერთი ეხლა ცნობადი ცნობადია, მაგრამ ცოტა ისეთი თემაა ეხლა აქ ბაქრაძეც და ვაშაძეც ორივე როგორც თქვენ თვითონ აღნიშნეთ ნაციონალური მოძრაობის ძირძველი წევრები იყვნენ და უფრო მეტი რეიტინგი აქვთ ამ რაიონში და რეგიონში ჩემი აზრით. ანუ ვიდრე და უშოთ უზუფაშვილს და სხვას. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ აქ დახარჯული რესურსი წყალში გადაყრილი თანხა და ამ ეს არის უკვირდებიან რომ აზრი არ აქვს. მე ისედაც მე მგონი თელ საქართველოსი ახლა ნუ თუ არ ჩავთვლით რაღაც გარკვეულ რაიონებს სადაც და უშო დაიბადა გაიზარდა და იქ ხარდამჭერები და მეგობრები ხავს და რაღაცა აზრი აქვს იმ რაიონში რომ მივიდეს და გამომივიდეს სიტყვით თუ არა ეხლა რა აზრი აქვს სალომე ზურაბიშვილი სიარულს სიტყვაზე ჩამოვიდა ხალხში და რაც მოგეხსენებათ რაც ილაპარაკა და ცუდის მეტი კაი არაფერი გამოდის მაგ შეხვედრიდან და აზრიც არ აქვს ესეთ როიჯდეს და წარმომადგენლები დადიოდნენ და თვითონ არ დადიოდეს მე მგონი ეგ ურჩევნია სალომე ზურაბიშვილს გულისხმობთ ამ შემთხვევაში თუ არ გააკეთებს არაფერს და кайს ვერ ამობს, აღარ გააფუჭებს და არ გაურთულებს ამათ სამუშაოს. იმიტომ რომ ეხლა ჯერ უნდა ის მუშაონ გამოასწორონ ამის რაღაცა დაბრახუნებული ცუდი სიტყვა. მე უნდა იწვალონ რომ როგორმე გადმოიყვანონ ხალხი იმ ჭკვაზე, რომ არა ასე კი არ უნდა და ასე უნდა ეთქვა და კარგად ვერ ლაპარაკობს. დიახ, ხანო სჯობს რომ თქვენი აზრით სალომე ზურაბიშვილის მხარდამჭერებმა გამართონ შეხვედრები, ვიდრე თუნდაც ურჩევნიათ მე მგონია რა. ახლა როგორ ფიქრობთ თქვენ ზოგადად საერთოდ მთელს ქვეყანაში და მით უფრო ჩვენთან რეგიონში რამდენად გაიყო ნაციონალური მოძრაობის და ევროპული საქართველოს ხმები მას შემდეგ რაც ნაციონალური მოძრაობა გაიყო ორად პარტია როგორ ფიქრობთ დღეს რომ ერთი კანდიდატით იყოთ წარმოდგენილები უფრო მეტი ხმის მიღებას შეძლებდით თუ რა თქმა უნდა ახლა ეს ორი შეერთდება ფაქტიურად ხო პროცენტულად რაც იქნება თითოეული პარტიის კანდიდატის ხმები ყველა ის უკვე გაორმაგდება ფაქტიურად მაგას არ უნდა მათემატიკოსობა მაგრამ ახლა ჩვენ მაგას ვერ ავსნით აქ დაბლიდან რატო გაიყვნენ როგორ გაიყვნენ ასულ ამაზე არის მიდის ლაპარაკი და საუბარი ხალხი ახლა მოსახლეობა რატო ერთად არ არიან ახლა ეგ მე რო ვიცოდე აქ იქ ვიждდებოდი დიახ ანუ მოკლედ თქვენ ფიქრობთ რომ რეალურად ხმები გაიყოფა ფაქტიურად გაიყოფა ახლა ერთია რამდენად აქტიურობენ თვითონ საარჩევნო სუბიექტები და მეორეა რამდენად დავშოთ არიან აქტიურები დავშოთ იგივე ის სადამკვირვებლო ორგანიზაციები რეგიონში რა შეგიძლიათ თქვა ადიგენში ადიგენში რამდენად აქტიურობენ გნებავთ სადამკვირვებლო ორგანიზაციები გნებავთ იგივე მედია საკუთარ მედია საშუალებასაც გულისხმობთ არ ზივარ და კონტროლს არ უწევი მოვიდა რამდენჯერ მოვიდა რა მოძრაობენ არის საკმაოდ შეინიშნება რომ იყო ვიღაცამ გამ რა რაღაც იკითხა, ვიღაცა ჩაწერეს, ვიღაცას გამოკითხეს. Ну ეს ხდება და ასე ვთქვათ, მუშაობს. მედიაც მუშაობს და მუშაობს და სადამკვირვებლო წრეებიც რამდენადაც ვიცის მენი ახლა. უშუალოდ მე ჩემთან შეხება არ ქონიათ, მაგრამ რაც მოძრაობდა ხდები ადამიანებთან ურთიერთობაში დიახ, უნდა დავასრულოთ გადაცემა და ჩემი ბოლო შეკითხვა ასეთი იქნება, რა მოლოდინი გაქვთ 28 ოქტომბრისთვის? როგორ ფიქრობთ, ვინ გახდება საქართველოს პრეზიდენტი? Ну, დავსხავდებით ჩვენ ახლა იმის აზრებით სამთავრობო ხელმძღვანელებისგან და იმ კანდიდატისგან გავსხავდებით, ის კალბატონი უკვე ამას პრეზიდენტი მე ვარ, მაგრამ ეგრეც რომ იყოს, არ უნდა თქვას ჯერ პირველი. რა თქმა უნდა მე თქვენ ფიქრობთ რომ თქვენ მე მგონია ნორმალური შეჭამეთება დაგჭებათ იმედო რომ ვიცოდე უნდა წავაგოთ და არ ვიბრძოლოთ მაშინ რაღაზე უნდა ვიარო ეხლა რატო უნდა დავდიოდე და ვაკემდეთ და ვადიდებდეთ ბაქრაძეს და ბაქრაძეს ჩემი აზრით მე ვიცი რომ უნდა დადგეს ყველა შემთხვევაში ანუ მე კი არა და თელი მოსახლეობა აზრზეა რომ იქნება მეორე ტური და ერთ-ერთია მეორე ტურში ბაქრაძე იქნება ანუ თქვენ პროგნოზირებთ მეორე ტურს? წარმატებასაც უსურვებ, იმიტომ რომ არის ღირსეული ადამიანი, ღირსეული პიროვნებაა და საკმაო რეიტინგი აქვს მოსახლეობაში.
დიდი მადლობა. მე წარმატებებს გისურვებთ წინა საარჩევნო კამპანიის განხორციელების პერიოდში, ასევე გისურვებთ თქვენს და მთელს რეგიონსაც სიმშვიდეს ამ ხნის განმავლობაში. შეგახსენებთ, რომ სამხრეთის კარიბჭის შეკითხვებს პასუხობდა ადიგენში ევროპული საქართველოს ერთ-ერთი ლიდერი გელა სარაშვილი. კიდევ ერთხელ მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. მე გემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე. გმადლობთ, რომ იყავით ჩვენთან ერთად. დიახ, მოკლედ. ურჩევდი იმ წარმომადგენლებს, რომლებიც დადიან და უწევენ აგიტაცია, პროპაგანდა სალომე ზურაბიშვილის კანდიდატურას, სხვას ნუ დააძალებენ, ნუ ეტყვიან, იმიტომ რომ ხვალს არ კეში ჩახედვის არ შეცვეთ. ანუ თქვენ გულისხმობთ ის, ვინც მოუწოდებს მოქალაქეს და არ უნდა აძალებდეს, რომ გინდა თუ არა უნდა მისცე ხმა სალომე ზურაბიშვილს. ეს არის სირცხვილი და ალბათ როდისმე თვითონაც შეცვლათ ამის რა. ეხლა წაღა მე კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ კაბინასთან ყველა არის მარტო და ყველა ადამიანს შეუძლია გააკეთოს ის არჩევანი, რა არჩევანიც მას თავად სწორს. სულელია არჩევნები ჩატარდეს როგორც არჩევნები, მაგრამ რაც თქვით, მაგას ვერ გავექცევით. დიდი მადლობა, გმადლობთ. მე გემშვიდობებით მომავალ პარასკევამდე. გმადლობთ, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნახვამდის. მადლობთ.